пирас ძალენჯი ხაში მცირე და მიკრომეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მეორე ეტაპზე გადასულ აპლიკანტებთან გაიმართა ტრენინგი თემაზე ბიზნეს გეგმის შედგენამ. Მცირე და მიკრომეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა ხორციელდება საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში ფარგლებში და მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონებში მიკრო და მცირე ბიზნესის განვითარებას მეწარმეების დაფინანსებისა და ცოდნის ამაღლების გზით. Программас ქვეყნის მასშტაბით ახორციელებს მეწარმეობის განვითარების სააგენტო კონტრაქტორი არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით. Კონკურსის მიზანია გამოავლინოს საუკეთესო ბიზნეს იდეები, რისთვისაც პირველ ეტაპზე ხდება პროგრამის განაცხადის ფორმის შევსება. Საუკეთესო ბიზნეს იდეების ავტორებს მიეცემათ შესაძლებლობა გაიარონ სპეციალური ტრენინგი, შეადგინონ პროფესიონალური ბიზნეს გეგმა და კონკურსის წესით მოიპოვონ თანადაფინანსება იდეის განსახორციელებლად. Თანადაფინანსების მოპოვების შემთხვევაში მეწარმეს მოეთხოვება თანადაფინანსების სულ მცირე 20%-ის ოდენობის ფულადი თანამონაწილეობა ბიზნესში. ბიზნეს იდეის კონკურსში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც არ არის საჯარო მოხელე და არ აქვს საგადასახადო დავალიანება სახელმწიფოს წინაშე. Ალენჯი ხაში ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით მიმდინარეობს ტრენინგები ბიზნეს გეგმის შედგენაზე. მოგეხსენებათ, რომ მცირე და მიკრომეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ახლა მეორე ეტაპზე გადასულ აპლიკანტებთან ტრენინგში გრძელდება და უტარდებათ მათ იმისთვის, რომ კონკურსში მონაწილეობა გააგრძელონ და ამის საფუძველზე იქნება საბოლოოდ თანხის გაცემა, თანდაფინანსების თანხების გაცემა. თებერვალში ისევ იქნება განაცხადების მიღება და ვინც ვერ მოასწრო ან ვინც ვერ გადავიდა ამ ეტაპზე, შეუძლია ისევ თავიდან შემოიტანონ განაცხადი, ხო? გამოაცხადებთ ისევ კონკურს, ადევნეთ თვალი საიტს ქართული ჯი, შეგიძლია ჩვენს ხელხაზეც გარეკოთ და იქაც მოგაწვდიან ინფორმაციას ამ პროგრამის შესახებ, მიმდინარეობის შესახებ. Сами регионистус გამოყოფილია 6.100.000 ლარი ჯამურად, რომელიც უნდა გაიცეს ორ ეტაპად. ნაწილი ახლა, ნაწილი შემდგომ, როცა თებერვალში გამოცხადდება განცხადების მიღება. Საკმაოდ მაღალი აქტიურობა იყო წალენჯიხიდან, დაახლოებით 90-მდე განაცხადი გადავიდა მეორე ეტაპზე, ანუ 4 ჯგუფია, ვისაც ვატრენინგებთ ამ 5 დღის განმავლობაში.